მოგესალმებით სახლიდან. და ძალიან შავებში ქალები გავბივართ ეხლა შენს მეუღლესთან. ხო, დაგვპატიჟა და უნდა დავიძეთ, მივირთვათ და ვოგში მივიდეთ. ოღონდ ძალიან გვაგვიანდება. ხო, ნუ ეს ჩემი ბეჭდები არ გამიკეთებია, ეხლა დამავიწყდა. მოკლედ წავედით და იქაც პატარას გადავიღებთ რა, ვეცდებით, ძალიან გვეჩქარება ხო. აი სულ მეცნება ხოლმე ინფლუენსერები რო იძახიან, აი ეხლა მეჩქარება და გავრბივარ. ანუ ეხლა მართლა გვეჩქარება და მართლა გავრბივარ. ძალიან გვეჩქარება და წვიმს და ნუ აქვია მომენტს. გაშალე ქოლგა. მართლა წვიმს კიდე? ია. უი ხო. ანუ როგორ შავებში ვართ? აბა და იმედია ღამე ნორმალურად. გოგო მე მგონი არ წვიმს. უი, ჩემ მეზობელს ნახე ნაძვის ხე დაუდგია. ო, სინტერკლასი. ნაძვის ხე დაუდგია, აზე ხარ? შაბათს არის სინტერკლასი. ნახე რა კაი განათება გვყოფილა ღამე. ღამე ხო არ ვიაროთ ხოლმე. აუცილებლად. ეს პატარა თან გვყავს, რა რა თქმა უნდა. ხო. ჩვენი ვოქსი აქ უნდა შევიდეთ. და ესე გვითხრეს, რომ VIP მაგიდა გაქვთო. VIP მაგიდა გაქვთო. ხო. კაი, всё, შევედით. ხო. Ja. Ja, zo zijn ze leuk, hè? ეს რა მოგვიტანე? კრაბის სალატი. ვაუ. მოდი დედა პაპა moet werken. ყველაფერი ჯერჯერობით კარგად მიმდინარეობს, მოგწონს ნანუკა? თქვით აქ რატო ვართ? არა. არ მithქვია. ანუ ხალხო ჩემი ყველაზე საუკეთესო ვიზიტის დაბადების დღეა. ფიფი ფურა. ყველა მიულოცეთ. და ვზივართ და ვჭამთ. ამ რესტორანში ცოტა ბავშვით დედიკო არ შეიძლება დიდად და ცოტა ჩუმად იყავიდე, ხო? მამიდა რა სიტყვის აბა მიეცი მამიდას ეს რას დააჭირე დე? დღეს ჩემი ყველაზე საუკეთესო რძლის დაბადების დღეა. და მინდა რომ ყველა მიულოცოთ, იმიტომ რომ ეს ყველაზე ლამაზი და განსაკუთრებულია. და ეხლა მის მეუღლის რესტორანში ვართ მასულები სავახშმოთ. და ანუ ესე ჭამით სიამოვნება ძალიან დიდი ხანია მართლა არ მიმიღია. სოფო გაგიმარჯოს. ვაიმე როგორ მიაკრა ეს? ჩვენ კლუბში ვარ, დაბლა კლუბში ვარ. ჩავდივარ, აი კლუბში ვარ. სად ჩამოვედი? თავიდან უნდა გადაგვეღო. ხო, ნუ შუქი ცოტა ცუდად ურტყავს, მაგრამ აქ შეგვიძლია ვიხმაუროთ. ანუ აპ დიდა. წამოდი და ჩვენ მაგიდაზე წავიდეთ ახლა. წამოდი, აბა სად ვიჯექით? ხო, всё. მოგესალმებით და გემშვიდობებით. ეხლა სოფოს გაუკეთებია სახლში ტორტი. ია, მე ჩემ მართლა. არ ვიცი თუ ჩამვართ, აქ ცოტა ბნელა, მაგრამ if you know, you know. ხო. It's okay to make mistake. გამოვბუნცულდით? როგორ ხო, აი როგორ გამოვბუნძულდით, იცით? ანუ ეს გზა უცებ, რომ ანუ ბავშვით მართლა ძალიან ხო. ძალიან სიჩუმე სჭირდება ხალხს, გამტვირთვა რაღაც და წავედით ეხლა სახლში. მარწყვის ტორტი ვაიმე ღმერთო, როგორ მინდა! მე ყველაზე მეტად ეგ მინდა. ყველაფერი გავიხადოთ, სპორტულები სახლურად და ყველაზე მეტად ეგ მინდა. და არიანა იკივლე. ვაიმე ითამაშე. მოკლედ მიდის უკვე წავედით. ბუნჯულა.